ზოგადად ყველა წელი განსხვავებული ერთმანეთისაგან 2016 წელი არ იყო მარტივი წელი, უნდა ითქვას. შეიძლება ითქვას, რომ 2015 წელი გარკვეულწილად რაღაცით ჯობდა კიდევაც, მაგრამ ჯერ ყველაფერი წინ არის, ვნახოთ რა ღვინო დადგება აქედან. თუმცა ივნისი განსაკუთრებით მძიმე იყო იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან დიდი ნალექი იყო და შესაბამისად განსაკუთრებით იმ ორგანული ეკოლოგიური სოფლის მეურნეობის მიმართულებით მიმდევრებს გაუჭირდათ ძალიან დაავადებებთან ბრძოლა პირველ რიგში. აქედან გამომდინარე, პატარა რაღაცა პრობლემები წელს არის, ზოგადად ყველა რეგიონისათვის დამახასიათებელი, თუმცა უნდა ითქვას, რომ თავის დადებითიც აქვს წელს განსაკუთრებულად. აი, განსაკუთრებით თუ მივიჯეროთ ტრადიციული მეთოდით ჯაჭაკლერზე დავარგების შემთხვევაში, განსაკუთრებულად კარგად მომწიფდა და აი, მე ვფიქრობ, რომ ჩინურის შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში ერთ-ერთი საუკეთესო ფერიც და შესაბამისად მაღალი ალკოჰოლიც ექნება, რომელიც ხანდახან სჭირდება ორივე შემთხვევაში ესეთ ტიპის ღვინოს. თუმცა ამავე დროს ბოლო წლებიდან გამომდინარე, განსაკუთრებით ნელ-ნელა იკვეთება პრობლემა კლიმატური ცვლილებების თაობაზე, იმიტომ რომ ზამთარში ფაქტიურად ნალექი აღარ მოდის საერთოდ. შესაბამისად ზაფხულის განმავლობაში ძალიან უჭირს უწყლობა მითმედაც, თუ საირიგაციო სისტემა არ არის და შესაბამისად აღარ აქვს მნიშვნელობა ვაზიროდის არის სტრესში ეს ზამთარში თუ ზაფხულში. ყოველ შემთხვევაში ეს გავლენას იქონიებს ხოლმე ყოველთვის ყურძნის ხარისხს. ყველადენ წელი გუგახსენებად ძალიან წვიმიანი იყო, გაზაფხულიდან მოყოლებული წვიმი იყო ძალიან ინტენსიური, ამიტომ მოსავალი ძალიან უკითხრად შეთხელდა, იმის მიხედვით, რომ ჭრაკი ოდი მოერია მოსავალს, მაგრამ მოსავალი მაინც მოვიდა, სიათულისია ნაწილი გადავარჩინა, ეძებ ეუფში და გაცარი დავიბინავეთ, ღვთის წყალობით გაცარი ყველაც მოერთო გადმოუცა. ჩვენ ახლა ჩემ მარნის სახელით რომ გითხრათ, მე ვაყენებ სამნაირ ღვინოს, ეს არის ატენური ჩინებულისა და გორგლის ნაზავით. არის მშრალი ღვინო, არის მეორე თავკვერი, თავკვერის ადგილობრივი ჯიშის აკრძალვების ღვინის სახელით ცნობილი და არის ფრანგული ჯიშის პინო. ახედოთ შალი. გაზაფხული იყო პრომეტად ნალექიანი წელს, ოდეთეთნეთეს. ზაფხულის შესაბამისად იყო პერიოდები, ნაკლებად წვერი ან მზის ხანძრებაში დაელეთანგებიდეთეთეს. და შემოდგომის ადგილ ნახევარი უკეთესი. წლის მოსავალი გაზაფხული იყო, თბილი ვაზია ცოტა ადრე გამოვიდა, შემდეგ იყო გაზაფხულის ყინვები აპრილის ბოლოს. მოსავლის 30-დან 60%-ის გაჭდა ადგილ მდებარეობის მიხედვით, რომელი ვენახების მტკვრის ნაპირას იყო, უფრო მეტი რაოდენობით გაყინა, ხოლო რომელიც მოცილებით უფრო გადარჩა. ჩემ ვენახით საშუალოდ გამოვიდა, 50%-ი გამიყინა დაახლოებით, მაგრამ რაც შეჩა, ის კაი ნაზარდი წაიღო ვაზმარ, კაც დასრულდა, ყურძენიც მოისხა, ან ჭრაკმა და ნაცარმა შეაწუხა ცოტა. მაგრამ მე ისევ გამოიზაფხულა და მოსავალი იყო მცირე რაოდენობით. ამ მცირე რაოდენობა მეტი შაქარია იყო, უფრო ყურძენი დამციფდა და ალბათ ვნახოთ ვინოლებული გამოვა. მეტი შაქარია იყო, მეტი უფრო სასიამოვნო გემოს საჭიმელი იყო. წრებანდელი მოსავლიდან დავაყენე შემდეგი სახის ღვინოები. დავაყენე ერთ ქვევრში თავისივე ჭაჭაზე დუხს, გორული მწვანე,
და აგრეთვე გორული წვანე დავაყენე ევროპული წესი, რომელიც ბალანსში სისტემაში არის, ნახოთ როგორი გამოვა ერთიც და მეორეც. დავადუღებდი და გორული წვანეს თავგარის ჩაჩაზე, რა ძალიან საინტერესო არის. ამას გამოჩენმა სწავლიდა, რომ ერთხელ დავაყენე ეს გვინოდა, ისეთი სასიმო გვინოდა და ორი დღეს კაცი ვერ გაიქცეოდა. ნახოთ, მინდა მამაჩემის გვინო დავარქვა გვინოს. მაქვს თავგარი, რომელიც თავის სიო ჩაჩაზე დუხს კლერტ გაუჩინდა. უკვე ტიტულის დაიბრუნდა. გადავსება და უკვე დახურვა შეიძლება ქვევს. კიდევ ახალ მიყავს ნოვაციები და შენ მოგიგონე რომ ქვევრი ყოფილიყო მიწის ზემოთ. მიწის ქვეშით მაინც სხვა არის და ახლა მაინც ჩანს ქვევრი. ნახოთ როგორი გვინო დადგება იქაც დუხს. თავგვერის ჩაჩაზე გორული მწვანე. ჩვენს რეგიონში გორული მწვანე გათქმული ჯიში არის, რომელიც საუკეთესო გვინოს იძლევა. მაქვს ისე გამოდის რომ გორული მწვანე სამნაირად აქვს დაღენებული. ქვევრში ტრადიციულად სისტემაში ევროპულად და ჩემი ექსპერიმენტი ნახოთ მზეზეულა ქვევრში როგორ უნდა დადგება. Standing on the corner, just me and Yoko Ono, he was waiting.